ბიჭო, მე რა მაინტერესებს, იცი? შენ როდემდე აპირებ ასე გათიშული ყოფნას? გაგაგიჟებს ეს კომპიუტერი თქვა შენ ხო გითხარ? რა ხდება აქ, რა ამბავია? რა ხდება და ნერვებს მიშლი შენი უსაქმური შვილი? უი, ამის იმედი ვისა აქვს, ეს სიბერეში წყალს არ დამალევინებს. საჭმელი გამიკეთე რამე. ბიჭო, მე შენ რამდენჯერ გითხარი მამა შენს ნუ ანერვიულებ მეთქი. შენ დაგავიწყდე ეტყობა ოჯახში ვინ არის უფროსი და ვინ არის მამაკაცი. კაცს მაგერ 1000 ლარი დადო მაგიდას. BMCC ცენტრში დედა. ედუ პრემიუმ ბარათის მეშვეობით შევიძინე დისპეჩერის კურსი და ვსწავლობ. 950 ლარს ვიხდი. და რო იცოდე, სხვათა შორის BMCC ცენტრის დამსახურებით ისეთი სქილები გამომიმუშავეს, უკვე ფულის შოვნას დავიწყებ. აჰა, შენ 1000 დოლარი ჩემგან. ო. 1000 დოლარი? კარგი რამეა. ბიჭო, მე შენ რამდენჯერ გითხარი? ჩემ შვილთან ხმას ნუ უწევ მეთქი. ჰა? რა იყო, რა ხდება? უკვე ჩამომაქვეითეთ? ეგრე გამოდის. ოჯახში ვისაც უფრო მეტი შემოაქვს, უფროსიც ის არის. ხო ასეა დედა? თქვენ არ გამაფრენიო და არ გავიგო შენი. კიდევ ერთი სიტყვა. კიდევ ერთი შენი სიტყვა! და ქუჩაში მოგიწევს დაძინება. ძაღლივით. ან ღორივით..